ქართული ოცნების წევრები ვერ ამბობენ იმას, რომ ეს სანქციები პრობლემა არ არის, ამიტომ დღეს სათქმელი ის აქვთ, რომ ყველაფერს გააკეთებენ, რომ რიგით მოქალაქეს, აბონენტს ქვეყანაში არ შეექმნას პრობლემა და ვერ იგრძნოს სანქციები. ეს არის ოცნების წევრების პირველი განცხადება, მას შემდეგ რაც ევროკავშირმა BMG-სთან დააზუსტა, რომ სანქციები, რომელიც ინტერრაოს დაუწესდა, ვრცელდება მათ შორის იმ კომპანიებზეც, რომლებიც შვილობილები არიან და არაპირდაპირ თუნდაც, მაგრამ ფლობენ საკონტროლო წილს და ასეთი არის სწორედ თელასი, რომელიც თბილისის მთავარი ელექტრომიმწოდებელი კომპანია. დღეს გია ვოლსკიმ თქვა, რომ მიმდინარეობს მოლაპარაკებები, თუმცა ვისთან მიმდინარეობს ეს მოლაპარაკებები, რა ვერსიას განიხილავს ქართული ოცნება და რა გეგმა აქვს, ამ კითხვებზე უკვე პასუხი აღარ არსებობს. მათ შორის ოცნების წევრები არ პასუხობენ პირველების კითხვას, განიხილავს თუ არა ქართული ოცნება ინტერრაოსგან წილების გამოსყიდვას და ნაციონალიზაციას. როდესაც ქართული ოცნების ხელისუფლება ამბობდა, რომ კრიტიკული ესეთი ობიექტების, სტრატეგიული ობიექტების გადაცემა არ შეიძლება არც რუსეთისთვის და არც ნებისმიერი სხვა ხარისათვის, თუ კი არ იქნება ამ მართვაში საქართველოს ხარის სრულფასოვანი მონაწილეობა, მაშინ ამ პერიოდში მთელი პროპაგანდისტული აპარატი ამბობდა იმას, რომ ფულს სუნი არ ასდის. დღეს ეს ვითარება დადგა მსოფლიოში. მიმდინარეობს გარკვეული კონსულტაციები უცხოელ პარტნიორებთან, ექსპერტების შეხვედრები სამთავრობო სტრუქტურებში. მე ვერ ვიტყვი, ჯერჯერობით არ ვიცი ზუსტად, არა გიმალავთ რამეს. მაგრამ ფაქტია, რომ ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ საქართველოს მოსახლეობაზე ამან არ იმოქმედოს. ახლა ეკონომისტები ქართულ ოცნებას ამბობენ, რომ მას აქვს მილიონიდან ერთი შანსი გადასგას სახელმწიფოებრივი ნაბიჯი და თელასის წილები გამოისყიდოს რუსული ენერგოგიგანტისგან, რადგან სულ უფრო ცხადი ხდება, რამდენად მნიშვნელოვანი საფრთხეა ქვეყნისთვის კრიტიკული ინფრასტრუქტურის და კრიტიკული აქტივების ოკუპანტის სახელმწიფოს ხელში ყოფნა და თელასი არის ძალიან მკაფიო მაგალითი ამის. ეკონომისტები ამბობენ, რომ უნდა დაიწყოს უკვე ქართულმა ოცნებამ ნაბიჯების გადადგმა და მოლაპარაკებები წილის გამოსყიდვის შესახებ და იპოვოს გზა იმისთვის, რომ მოქალაქეებს არ შეექმნათ საფრთხე. რა საფრთხეებს ხედავენ სპეციალისტები? ამბობენ, რომ თუ ასე გაგრძელდება, სანქციები იმდენად მძიმე შეიძლება აღმოჩნდეს, რომ ერთ დღეს თბილისს მაგალითად ვეღარ მიეწოდოს ელექტროენერგია. საკითხავია ისიც, როგორ უნდა გააგრძელოს მუშაობა, სხვადასხვა ინფრასტრუქტურის განახლება თელასმა, თუ ვერ შეძლებს დოლარში ტრანზაქციების განხორციელებას, რადგან ბუნებრივია, რომ ეროვნულ ვალუტაში და ლარში შეუძლებელია საერთაშორისო გადარიცხვების წარმოება. ფიქრობენ ეკონომისტები, რომ დამატებით შესაძლოა გაჩნდეს უკვე შავი ხვრელები, რომელსაც გამოიყენებს სანქცირებული კომპანია იმისთვის, რომ როგორმე მოახერხოს ბაზარზე ოპერირება. მე ძალიან მიჭირს დავიჯერო, რომ თელასი და თელმიკო დოლარში გადარიცხვების გარეშე შეძლებენ იმ სერვისის მოწოდებას, რომლის მოწოდების ვალდებულება აქ დაღებული და ამიტომაც აქ მე ვისურვებდი და გამიხარდებოდა უფრო კრიტიკული ყოფილიყო მარეგულირებელი და ნამდვილად შეაფასოს კრიტიკულად, რამდენად ეს არის შესაძლებელი. თავარი საკითხი არის შემდეგი. რამდენად გამოიჩენს საქართველოს დე-ფაქტო მთავრობა სიმკაცრეს და გამჭრიახობას და ეცდება ამ აქტივის ხელში ჩაგდებას. ეს არის მილიონში ერთი შანსი, რომელიც გაუჩნდა საქართველოს სახელმწიფოს რუსების ხელიდან გადმოიბიროს ეს კრიტიკული აქტივი. და მარეგულებელს აქვს ყველა რესურსი შეაფასოს, რამდენად შეუძლია თელას და თელმიკოს ოპერირება და თუ არ შეუძლია ამ პირობებში ოპერირება, მოსთხოვოს მას ამ აქტივის დათმობა და სახელმწიფომ შეიძლება ეს აქტივი შეიძინოს, შემდეგ შეიძლება ისევ გაასხვისოს, მაგრამ უფრო სანდო
ინვესტორს. ნებისმიერი პატრიოტი მთავრობა ამ ქვეყანაში ამ შესაძლებლობას ხელიდან არ გაუშვებდა და ეცდებოდა ამ აქტივის რუსული ხელიდან გადმობირებას. სხვათანაბარ პირობებში ამ სერვისის არ მიღების რისკი არის გაზრდილი. ანუ შეიძლება უბრალოდ რაღაც მომენტში თელასმა და თელკომ ვეღარ უზრუნველყოს ლენის მოწოდება თბილისში. რა თქმა უნდა, აქ კიდე მივიღებთ რაღაც მავნე პრაქტიკებს, ხო? მავნე პრაქტიკა იქნება შემდეგნაირი. გაჩნდება რაღაცა მესამე კომპანიები, ეს მესამე კომპანიები შეიძენენ აპარატურას და მეორე ადგილზე სავარაუდოდ მიყიდიან თელას და თელმიკოს, მაგრამ ესეც საფრთხესთან არის დაკავშირებული, რადგანაც ეს კომპანიებიც ირიბად ამით უწყობენ ხელს რას? სანქციების გვერდითავლას. ინტერრაო რუსული ენერგოგიგანტი ევროკავშირის სანქციების 21 პაკეტში აღმოჩნდა. აქამდე არ არსებობდა ზუსტი განმარტება, ეხებოდა თუ არა ეს სანქციები შვილობილ კომპანიებსაც და მათ შორის თელასაც. ახლა უკვე ევროკავშირის პრესსამსახურის განმარტებამ BMG-სთან დაადასტურა, რომ სანქციები ვრცელდება ინტერრაოს შვილობილ კომპანიებზეც. თელასში 75% საკონტროლო წილი და პაკეტი არის არაპირდაპირი გზით სწორედ ენერგოგიგანტის ინტერრაოს ხელში.